კაცების ელიტარული დივიზიონი. ზაფხულის საკვალიფიკაციო სეზონის პირველი ვარჯიში. მაქსიმალური ბარფის შესრულება 5 წუთის განმავლობაში. ათლეტი იწყებს ვარჯიშს ვერტიკალურ მდგომარეობაში. წამზომის ჩართვისთანავე ათლეტი იწყებს მაქსიმალური ბარფების შესრულებას მოცემულ დროში. დრო წყდება 5 წუთზე პროფესიონალი კაცებისთვის. რეპის დასაწყისი ათლეტი წევს იატაკზე, ისე რომ კერდი და ბარძაყები ეხება მიწას. რეპის დასრულება ათლეტი ხტება, ფეხები ცილდება იატაკს, ხელები ეხება თავს ზემოთ ან უკან, ხოლო მუხლები და მეჯი სრულად გაშლილია. მეურები, თუ ახტომის დროს ხელები არ შეეხება ერთმანეთს თავს ზემოთ ან უკან, გამეორება არ ჩაითვლება. თუ ათლეტი ახტომის დროს ბოლომდე არ გაიმართება, გამეორება არ ჩაითვლება. თუ ათლეტი დაწოლისას ბოლომდე არ შეეხო მკერდით იატაკს, რეპი არ ჩაითვლება.